გამარჯობა. დღეს ვისაუბრებთ ერთ-ერთ ჩემ ძველ გაკეთებულ ესკიზზე, რომელიც სულ ახლა ხანს გავაცოცხლე. გავაცოცხლე იმის გამო, რომ ამ დღეებში ტარდება არქიტექტურული პრემია. Და მინდოდა რაღაც ჩემი ერთ-ერთი ნამუშევარი წარმედგინა. მგონი ორი ნამუშევარი მექნება წარდგენილი, მაგრამ ესეც ერთ-ერთი მათგანია. განახებთ რა მაქვს გაკეთებული ზოგადად. რაღაცები დასამუშავებელი მქონდა, მხოლოდ უკანა ფასადი მქონდა აწყობილი და წინა ფასადის ნაწილი. ხელით დასკეჩილი მქონდა ეს ყველაფერი, მაგრამ რაღაც დაბოლოება რადგანაც ვერ მოახერხე. მე გიორგი დალალიშვილი ვარ, პროფესიით არქიტექტორი და თქვენ უყურებთ 22 ოთახს. სანამ გადავარ დეტალებზე, გთხოვთ არ დაგავიწყოთ არხის გამოწერა და პარემკის არის ხელებიც გააქტიურეთ. დღეს რაღაცები ვიმუშავე უკვე და ჩემი პროექტი ამ ეტაპისთვის გამოიყურება აი ასე. რაღაცები დავამუშავე, ფასადი ავაწყე, რაღაც ელემენტები გავაუმჯობესე, გეგმარებასაც შევავლე ასე თუ ისე ხელი. ასევე გაკეთებული მაქვს აქსონომეტრიული ჭრილები, რომელზეც ჩანს გეგმარება, განლაგება ოთახების და მას შემდეგ და გრაფიკულადაც ასე თუ ისე კარგად გამოიყურება. ვორკშიტზე გადავიტანე ეს ყველაფერი, ვინაიდან შედარებით უფრო დამისუფთავებინა და რაღაც პრეზენტაბელური გამეხადა ეს ყველაფერი. ამას კიდევ ჭირდება რაღაც გრაფების დამატება იმისთვის, რომ კავშირები გაჩნდეს და მეტად აღქმადი იყოს ჩვენი შენობა. Ну, გამყურებით, ესე გამოიყურება რა. არაფერი განსაკუთრებული, ძალიან მინიმალისტურად. შავ ფერებში მაქვს თითქმის ყველაფერი აწყობილი. ფუნქციების მიხედვით და მნიშვნელობის მიხედვით ზოგიერთი ჩამუქებული მაქვს, მაგალითად ეს კედლები უფრო ჩავამუქე. აი აქ რაღაც გამომპარულია კიდეც და ამას შევასწორებ. ხო, აი დამატებითი ელემენტები შედარებით ნაცრისფერი კონტურებით მაქვს გაკეთებული, ძირითადი ელემენტები მუქით და შავად მაქვს გადაწყვეტილი. ძირითადად რაც იჭრება ის ნაწილები მაქვს შავად გამოყოფილი. აქ მაქვს აუზი და რატომ არ აქვს ამას ფილები, არ ვიცი და სად გაქრა აზრზე არ ვარ გულწრფელად გითხრათ. ეს არის პირველი სართულის აქსონომეტრიული ჭრილი, მოკლედ შესასვლელი არის, თვითონ ნაკვეთზე შესასვლელი არის აქედან. ეს არის ადამიანების შემოსასვლელი აქედან, მანქანის შემოსასვლელი, აქ არის ავტოსადგომი, ავტოსადგომი ეს არის თავარი შემოსასვლელი ხალხისთვის და სტუმრებისთვის. აქეთ ხვდებით დიდ მისაღებ სივრცეს, რომელიც პირდაპირ გადის აუზზე. მარჯვენა მხარეს არის სამზარეულო, რომელსაც ასევე აქვს გასასვლელი გარეთ და რომელიც უერთდება საერთო სივრცეს, რომელსაც ყოფს რაღაცა გამჭვირვალე ტიხარი. აქ არის სამზარეულო, სკამაგი და სკამები, აქეთ კიდევ საკუჭნაო, ეს სველი წერტილები და მგონი ამ სართულზე ისეთი არაფერი არის დამატებით. ხოლო ზედა სართულზე გადავდივართ უკვე აი ამ კიბით. ზედა სართულზე ხვდება რამოდენიმე საძინებელი, სულ 4 საძინებელი. პირველი საძინებელი აი ეს შედარებით მომცრო ზომის, რომელსაც აქვს საკუთარი კარა და საწოლი აი აქეთ უნდა დაიდგას, რომელსაც გასასვლელი აქვს ასევე გამწვანებულ ტერასაზე. მარცხენა მხარესაც არის იგივე ტიპის საძინებელი, როგორიც არის ეს. ეს საძინებლები იქნება, ვფიქრობ, უფრო პატარა წევრებისთვის, ბავშვებისთვის, არც ისე დიდი ზომის არის, მაგრამ არც მთლად პატარა არ არის. ამასაც ანალოგიურად აქვს ინდივიდუალური კარა და ესენი უკვე დიდი ზომის საძინებლებია, რომელსაც აქვს საკუთარი ვანა ტუალეტი ამ ადგილას და კარა და რა თქმა უნდა. ეს საძინებლებიც გადის გამწვანებულ ტერასებზე. ესეც იგივენაირი ეს არის საძინებელი შედარებით უფრო მომცრო ზომის ვიდრე ეს მარჯვენა ვარიანტი. აქაც ხვდებით სულ წერტილებს და ინდივიდუალურ კარადას. ხოლო შუა ადგილი არის საოფისე სივრცე, რომელზეც როგორც ჩანს კარის ჩასმა გამორჩა ან წამეშალა შემთხვევით. ამას ახლა სახურავის დადგმა აკლია და კავშირების გაჩენა, რომელსაც ან ფოტოშოპ
ვორკშოპში ვიზაო და გვერდზე მინიშნებების მიწერა თუ რა არის, ან კიდე შეიძლება აქვე ვქნა, ეგ დაზუსტებით არ ვიცი. მას შემდეგ რაც ავაწყე მოცულობა, პრინციპი როგორია ამ რენდერის პროგრამებს, რასაც მინდა რომ ერთნაირი ტექსტურა ედოს სარენდერო პროგრამაში, აი მაგალითად აი ამ პროფილებს და უკან ამ პროფილებს აუცილებლად უნდა ედოს განსხვავებული მასალები სხვა ნაწილებისგან. ანუ აქ თუ მინდა რომ ჩვეულებრივი ღებვა გავაკეთო, ხოლო აქ იყოს რაღაც მეტალის პროფილები, ამას აუცილებლად უნდა გქონდეს სხვა ფერი ან რაღაცა, ხო, განსხვავებული მასალები, ნებისმიერი, არ აქვს მნიშვნელობა, ყვითელი იქნება, წითელი იქნება, ვარდისფერი თუ ასე შემდეგ. და ამას აუცილებლად სხვა მასალები. D5-ის პლუსი ის არის, რომ პირდაპირ შეგიძლია დაუკავშირო არქიკად, სკეჩაპს და სხვა პროგრამებს. არქიკად საკმაოდ კარგად უკავშირდება ეს პროგრამა და შეიძლება ლაივ რეჟიმში ცვალო და დარეფრეშებას ჭირდება რამოდენიმე წამი რეალურად ამ ხელა მოცულობაზე. დიდი მოცულობაზე არ ვიცი, ჯერ არ მიცდია. კაი, გავხსნათ ახლა ეს ტრეინინგ პროგრამაც და განახეთ რა მოქვს გაკეთებული. რენდერიც უკვე გაკეთებული მაქვს, უწრფელად გითხრათ, ბევრი არაფერი აღარ მაქვს დარჩენილი, ერთადერთი გიგმები მაქვს დასასუფთავებელი, რომელსაც მარტივად ვიზავ, ისე დავაკოპირებ და ვორკშიტში გავალამაზებ. ზომების ხაზებს და ეგეთებს არ ვაწერო, ვინაიდან მაინც პრეზენტაციაა ეს და არა ტექნიკური ნახაზების ჩვენება, ანუ ვინმესთან ჩაბარება პროექტის. რა ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გავიმარჯვებ ახლაც. სხვათა შორის არქიტექტურული პრემია პირველი კონკურსი იყო, რომელშიც გავიმარჯვე. მეორე კურსს ვამთავრებდი, მახსოვს, და უბრალოდ იმ ემოციების გადმოტანა ახლა ძალიან მიჭირს, რა ემოციებიც მაშინ განვიცადე. მეორე კურსზე, როდესაც მუშაობდი, ერთი არქიტექტორი იყო იქ, ლაშა დანელია, რომელსაც ვეხმარებოდი და ბევრ რაღაცას სწავლობდი მისგან. ლაშას ჰქონდა რამოდენიმე გამარჯვება ამ კონკურსში და ყოველთვის რაღაცა მისწორდებოდა და მეთქე რა მაგარია, რომ გაიმარჯვეთ აქ და რაღაცა ეს იმასთან ერთად რეალურად მეც მიხაროდა. და ლაშა მითხრა, რომ წელსაც სტარტდება ეს კონკურსიო და რავი, თუ გაქვს რამეო, შენი რა მიდის ცადე და გაიტანე და იქნებ რაღაცა წარმატებასაც მიაღწიო. მეორე კურსზე ვიყავ, ეხლა ბევრი პროექტი არ მქონდა გაკეთებული, მithumetes არ მქონდა პროგრამებში გაკეთებული. მაშინ სწავლობდი ჯერ კიდევ პროგრამებს და ერთი პროექტი მქონდა დამთავრებული მხოლოდ ინდივიდუალური საცხოვრებელი სახლის. ესეც მეორე კურსზე გავაკეთე, რომელშიც არც თუ ისე მაღალი შეფასება მივიღე იმის გამო, რომ ხელით ხდებოდა პროექტის გამოხაზვა და ლექტორისთვის ჩვენება, ვინაიდან ხელით ხდებოდა ყველაფრის ხაზვა და ფინალური იყო, ორი პლანშეტი უნდა გავაკეთებინა ხელით, ძალიან დიდ ფორმატზე უნდა დაგვიხაზა ჩვენი პროექტები. აქედან ერთი პლანშეტი სამწუხაროდ გამიფუჭდა დაფერვის დროს, როდესაც საღებავებს ით ფერებს ვაძლევდი ჩემ ესკიზებს, ზედ გადამესხა საღებავი და ნუ მოკლედ სრულად განადგურდა და ამის გამო ვერ მივიღე მაღალი ქულა. რადგან ხელით ნამუშევარი გამიფუჭდა, თქო ვიფიქრე, მოდი კომპიუტერში ავაწყობ, თქო პროგრამას ვისწავლი მეთქე. თან ყველაზე კარგად პროგრამებს სწავლობ სწორედ როდესაც რაღაც დავალება გაქვს, მithumetes თუ ეს შენივე პროექტია, ბევრად მეტი მოტივაციით აკეთებ ამ ყველაფერს. მოდა ნუ გადავწყვეტე და დავიწყე კომპიუტერში გადამოტანა იმის, რაც ხელით ჰქონდა უკვე გაკეთებული. გადმოვიტანე, გავაკეთე და ვარენდერე. მაშინ პირველად მქონდა შემხებლობა ლუმიონთან, ჩემი პირველი პროგრამა ასე თქვა იყო. დავარენდერე, გავაკეთე ნახაზები ისა ესა და ავტვირთე იმ არქიტექტურულ პრემიაზე. სადღაც თვეზე მეტი იყო გასული. დავიწყებული მქონდა, ისიც კი დავიწყებული მქონდა, რომ ამ კონკურსში ვიღებდი მონაწილეობას და ერთ დღეს, როდესაც სამსახურიდან ბრუნდებოდი სახლში, ზარი შემოდის უცხო ნომრიდან და ქალბატონი ნინო ლაგიძეა ამ კონკურსის რაღაც სულის ჩამდგმელი და ხელმძღვანელი დღემდე. და ქალბატონი ნინო მირეკავდა და მითხრა, რომ შენი პროექტია სტუდენტურ კატეგორიაში ფინალში გასული და რამაც ძალიან დიდი ემოციები გამოიწვია ჩემში და შუა სადგურზე, ასე ვთქვათ, ცეკვავდი კიდეც. იმდენად მიხარდა და იქ მეტრო დანვე ურეკავდი დედა ჩემს, მათ შორის ლაშასაც დაურეკე, რაღაც გახარებულმა მეთქი გავედი ფინალში და აუ რა მაგარია მეთქი. სხვათა შორის ამ პირველმა კონკურსმა ყველაზე დიდი რამ მომცა ჩემ ცხოვრებაში, მომცა მოტივაცია. სხვა კონკურსებშიც მიიღო მონაწილეობა, საერთაშორისო კონკურსებში.
მას შემდეგ მაგ არქიტექტურულ პრემიაში პრემიაზე ყოველ წელს ვიღებ მონაწილეობას. ეს მეხუთე წელია რაც ვიღებ მონაწილეობას და 4 დიპლომი უკვე მაქვს მანდედან. მათ შორის ერთი იყო პირველი ადგილი, დანარჩენი ფინალის სამეულში ვიყავი გასული. Ну, ამ ქართულ კონკურსებში გამარჯვების შემდეგ და ამ мотиваციით ახსავს, როდესაც ვიყავი, გადავწყვიტე უცხოურ კონკურსშიც მიმეღო მონაწილეობა. უცხოეთში ერთ-ერთი ყველაზე დიდი და მასშტაბური კონკურსი არის ინსპირელი ავარ, რომელსაც ატარებენ ჩეხები, რაღაც პრაღის უნივერსიტეტიდან. საკმაოდ დიდი ჯგუფია ამისთვის შეკრებილი და მხარდაჭერებიც საკმაოდ სერიოზული ყავთ, როგორებიც არის American Institute of Architects და ეს და სხვა ორგანიზაციები. პირველად რომ მივიღე მონაწილეობა, 1400 პროექტი იყო მიღებული მსოფლიოს მასშტაბით ამ არქიტექტურულ კონკურსში. ხო და გავედი ფინალში. ფინალისტები იყვნენ სულ 30 ადამიანი, ნუ მე 30 თქოს დიდად ჟღერს, მაგრამ 1400 პროექტიდან დამიჯერეთ 30 არც თუ ისე ბევრია. და საქართველოდან პირველი ვიყავი, ვინც მათ მოხდა ფინალში. მგონი უკანასკნელიც ვიყავი, რადგან სხვები არ შემხვედრია. მას შემდეგ აქტიურად ვადევნებ თვალს. მეც ორჯერ ვარ მათ ფინალში გასული სხვადასხვა წლების განმავლობაში. სამწუხაროდ პირველი ადგილი არ მაქვს მოგებული და ვინებს იღებდნენ იმ პირველ ადგილს, საკმაოდ ენკუთვნოდათ და იმიტომაც იღებდნენ. მაგის გარდა კიდევ რამოდენიმე საერთაშორისო არქიტექტურულ კონკურსში მაქვს მონაწილეობა მიღებული და გამარჯვებული. სხვა შორის შარშან ლუმიონმაც დამაჯილდოა მაგ ინსპირალი ავარდზე, ჩემი პროექტები რაც მქონდა ატვირთული უმეტესობა იყო ლუმიონში გაკეთებული. და ესე აღმოჩნდა, რომ ლუმიონი იყო ამ კონკურსის მხარდამჭერი. ხო და არქიტექტურულ კატეგორიაში პირველი ადგილი მე მომანეჭეს ყველაზე კარგი ვიზუალიზაციაში და ძალიან გამიხარდა. ახლა რაც შეეხება ჩემ ესკიზს, მოკლედ მას შემდეგ რაც გადმოდის უკვე დიფაი რენდერში, გამოიყურება აი ესე. Real-time rendering-ი აქვს, ვიდეო კარტას იყენებს იმისთვის, რომ ეს ვიზუალიზაცია წინასწარ მოგვცეს უკვე. აქ მოხდა მატერიალების დადება, უკვე ადევს ყველაფერი გამზადებულია. ეს განათებების ჩამონტაჟება, ესეც მატერიალია რეალურად არქიკადში ავაწყე ისე, რომ მატერიალი შემეცვალა უბრალო და იმ მატერიალს გამოენათებინა. ხო, მატერიალები დავსვი, ანტურაჟი გაუკეთე, ბალახები, ეს ხეები დავსვი, კამერები გავასწორე, აგერაუზიც ესე გამოიყურება. ეხლა სხვათაშორის ყველაზე მაღალი რეზოლუციით მაგ real-time rendering-ზე გაშვებული და ამის გამო ჭედავს შედარებით. დაბალი რეზოლუციით ძალიან სწრაფად მუშაობს, მაგრამ კარგად ვერც ხედავ, იმიტომ რომ ეხლა საღამოს განათება მაქვს დაყენებული. აქ რაღაცა კვამლიც გაუშვი, შიგნით განათებები დავაყენე და რა ვიცი, საბოლოოდ მივიღე საკმაოდ კარგი შედეგი. საბოლოო ჯამში გამოვიდა, აი ესეთი. ფიქრობ საკმაოდ კარგია, საინტერესო მოცულობა აქვს. მოკლედ იდეა იყო ის დღევანდელობა, რა დღევანდელობაშიც ჩვენ ვართ მოქცეული რაღაც გარკვეულ საზღურებში, ჩარჩოებში, რომლიდან განთავისუფლებასაც ცდილობთ, მაგრამ თავად კარგად არ გამოგვდის. და იმედი მაქვს, რომ გავარღვევთ იმ ჩარჩოებს, რა ჩარჩოებიც დღეს გვატევს და განსაკუთრებით ეს ჩარჩოები მოქმედებს ახალგაზრდებზე და ვფიქრობ ყოველდღიური ტკივილია ჩვენთვის. რავი, ალბათ ფორმები თავისას თვითონვე იძახიან, ისე მაქვს გაკეთებული ეს ყველაფერი. გარეთ ეს ღობეები და ფადეები სწორედ მაგ ჩარჩოების ინსპირაციაა, ხოლო ის შიგნიდან გამოსული სინათლე და ამავდროულად აი გამწვანებას უნდა მიაქციოთ ყველაზე მეტად მნიშვნელობა. გამწვანების თითქოს გარეთ გამოსულა უნდაო, ისე არის რაღაც ჩარჩოების შიგნით მოქცეული და იმედია ნახავთ თავისუფლებაზეც, ვიხილავთ თავისუფლებაზეც. და რავი, საბოლოო ჯამში რაღაც ესეთი რამ გამომივიდა, ვფიქრობ, ცუდი არ არის და პერსპექტივაც აქვს, რომ გაიმარჯოს. ნახოთ. სხვათაშორის ძალიან კარგი კონკურსანტები არიან წარდგენილი. ახლა და არქიტექტურულ პრემიაზე ეს პროექტი არ გამოქვს სტუდენტურ პროექტებში, რადგან უნივერსიტეტში არ გამიკეთებია. ერთი მაქვს ბოლო პროექტი უნივერსიტეტში გაკეთებული და სავარაუდოდ იმას გავიტან სტუდენტურში, ხოლო ამას გავიტან უბრალოდ არქიტექტურულ პროექტებში. ხო და ამის კონკურენტები საკმაოდ ძლიერი კონკურენტები არიან, რამოდენიმე კონკურსიც აქვთ იმ პროექტით მოგებული და იმედი მაქვს გავუწევ ჩემ პროექტებს კონკურენციას. საინტერესო ფორმაა გამოსული
მე მომწონს გულწრფელად გითხრათ და რა ვიცი, მედია სხვასაც და ჟიურსაც მოეწონება. ეხლა გეგმებს დავამუშავებ იმ აქსონომეტრიებს. აქსონომეტრიებსაც დავასრულებ, თავის განმარტებებს მიუწერ, განმარტებით ბარაც გავაკეთებ და გავუშვებ ასატვირთად. იმედი მაქვს ვიდეოს დადებას მოვასწრებ, სანამ რეგისტრაცია დასრულდება. რეგისტრაცია სრულდება 30 ივნის 6 საათზე, როგორც ვიცი. ცოტა გაახანგრძლივეს დრო და ძალიან მიხარია მე. 15 ივნის 3-მდე იყო აქამდე ვადა, მაგრამ როგორც ჩანს ხალხმა თხოვა და ცოტა მოუმატეს. მოკლედ ეს იყო და ეს. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. იმედი მაქვს რაღაცა მოტივაცია თქვენც მოგეცემათ. ჯამში მაქვს 10 არქიტექტურული კონკურსი მოგებული. მოგებული ზოგი, ნუ მოგებული სრული ფინალში გასულასაც, ვინაიდანაც გამარჯვებაა ჩემი აზრით. ხოდა რავი, არ დაკარგოთ მოტივაცია, მონდომებით იყავით. მთავარი ის რა არის, უბრალოდ სადოთ რა, რას კარგავთ თუნდაც რომელიმე კონკურსში მონაწილეობით. მით უმეტეს ისეთ კონკურსში, სადაც უბრალოდ ესკიზები უნდა წარადგინოთ და რაც უკვე გაკეთებული გაქვთ, ანუ რასაც უნივერსიტეტში აკეთებთ, შეგიძლიათ უბრალოდ დატვირთოთ. არაფერს არ კარგავთ მაგაში და არც არავინ თუ რაღაც ისეთი კარგი პროექტი არ არის მაინც და მაინც, არც არავინ არ დაგცინებთ მაგაზე და არც არავინ არ შეგაქებთ რეალურად. ხოდა უბრალოდ ატვირთავთ და ეგ იქნება რა. და მე მაგალითად პირველი პროექტი რო ავტვირთე, მართლა არ მეგონა თუ გავიმარჯვებდი რა. უბრალოდ პატარა ბავშვი ვიყავი, მეორე კურსი მქონდა დამთავრებული და გავედი ფინალში. გვერდით მეტკნენ მაგისტრები, რომლებიც ჩემზე 10-ჯერ მეტი გამოცდილებით იყვნენ და რა ვიცი, არ მეგონა, მაგრამ გამომივიდა. უბრალოდ ცადე, არაფერი განსაკუთრებული არ გამიკეთები. თქვენც ხო დარწმუნებული ვართ უცდით? მე მაგალითად ბევრი ადამიანი ვიცი, ვინც ძალიან კარგი პროექტებს აკეთებს კონცეპტუალურად, მაგრამ ინახავენ თავიანთ რაღაც კომპიუტერებში მხოლოდ და დღის ინახავთლეს არ აჩვენებენ. იმის შიშით, რომ ან ვიღაცა მართა აპლაგიატოს, ან არ ვიცი რის შიში აქვთ, მე ვერ ხვდები ახლა. ჩემ პლაგიატიც გაუკეთებიათ ბევრი ჯერთან, რომელიც მომშლია ხშირად, მაგრამ რავი, პირველი შენ ხარ, ფიქრობ და ვიღაცა თუ რაღაცას მოიპაროს, მოიპაროს კაცო და მით უმეტეს პინტერესტი სავსე არის კონცეპტუალური პროექტები და თუ მოპაროა უნდა მაგალითად პინტერესტიდანაც შეუძლიათ მოიპარონ. და რავი, მეგობრებო, უბრალოდ სადეთ რა, თქვენი რა მიდის, მართლა არაფერი არ მიდის და ყველა წარმატებებს გისურვებთ. Ну, чем я их разговаривать, барем, да. Ну, только зарегот. А зарисклакец, не артхит, барем. Каргеди ковит.